ცდილა მშვიდობისა, ჩემო ძვირფასებო, ჩემო მეგობრებო. ყავა დავლიე. უკვე დილას საწოლშივე დავლიე. გუშინ ევამ დაიძინე შუა დღისას. იკამ და მირკა და მელაპარაკებდა ტელეფონზე. ამ დროს ევამ დაიძინე. ხო და ევამ რო დაიძინა. მე ვიცი 5 იქნებოდა. შეიძლება 6.30. გაიღვიძა 9-ზე საღამოს. შუა დღისას დიდი ხანია აღარ იძინებს, უბრალოდ ზოგჯერ იძინებს ხოლმე რა. ხო და გაიღვიძა 9-ზე თუ 10.30-ზე. 3-ზე დავწექი. მე მაგ დროში დავამთავრე 1923-ის მეორე სეზონი. აღარ უნდა ვუყურო სერიალებს. კარგ სერიალს რო ვუყურებ, მერე თავს ვეღარ ვანებებ და ეგ შემომრჩა ცუდად ყოფნის პერიოდიდან, დეპრესიის პერიოდიდან. ძალიან მშველოდა და მეხმარებოდა. ძალიან ანუ უადგილო კი არა, ადგილიანი იყო ეგ იმ მომენტში, მაგრამ ეხლა უკვე აღარ მჭირდება ეგ, ეხლა მჭირდება გამოვიდე მაქედან ბოლომდე და ჩემ ცხოვრებაში გავშალო ფრთა, გადავდგა ნაბიჯი და დავიწყო აი ეს განულებულიდან ცხოვრება. იმიტომ რომ იმან თავის ფუნქცია უკვე შეასრულა და დღეიდან სერიალებს აღარ ვუყურებ. უბრალოდ. არა, განა საერთოდ აღარ ვუყურებ რაღაც დრო. იმიტომ რომ მჭირდება. აი აქ არის ტყე, რომელსაც ზემოთ ისეთი კარგია, აი უკვე მსხვილი ტყემრები ასხია, მაგრამ ისე ზემოთ რავი. ვერ მივწვდები მე. ნაღები ძალიან ხდება ყავას, ოღონდ ცოტა. გუშინ ზედმეტი ჩავასხი და არაფრის ყავის გემო საერთოდ აღარ ქონდა, ცხიმის გემო ქონდა მარტო და ეგ არ მომეწონა, მაგრამ აი ეს სამი ჩაის კოვზი ჩავასხი დღეს. ეგ მოვეწონა ძალიან. მოკლედ ეს ცდილა მშვიდობისა სამეგრელოში წვიმს. ჩვენთან ესეთი ამინდია. თითქოს მზეა, მაგრამ თან ღრუბლიანია. დღეს გასასვლელი ვარ? არა და ციკლის მეორე დღე მაქვს. ყველაზე ისეთი რომ არ მაგახვიდა. მაგრამ შორს არსად მივდიარ. ნახეთ ეს. ესეთი გავაკეთე, ეს ვითომ ომბრე სტილში, ის არ მაქვს ფუნჯი და ფუნჯი კი არა, რითიც აკეთებენ და ფუნჯით გავაკეთე. ეს უბრალოდ ესეთი. ეს ძალიან ცუდი გამომივიდა და საერთოდ ანუ ეს ფრჩხილი მე მეზდება სხვანაირად რა, ცალ მხარეს მიდის ამ ხელზეც და ამაზეც და უკვე ძალიან ცალ მხარეს იყო წასული და საერთოდ მოვიხსენი, მოვიჭერი ფრჩხილი და დავიგრძელე თავიდან. ეს ორი დღე დამრჩა. ასე. გამშვიდობა. გამშვიდობის. ცივია უკვე. ხალხო, იმდენი დღე მინდოდა ეხლა დავწყვიტე მომეხარშა ჩემთვის და ევიტასთვის. გამოვიგოთ. ორი წელი მოდი. ეს არის პელმენი. გიყვარს პელმენი? ხორცი გამოუღო? ხორცს არ აჭამს ხალხო. ის მარტო ცომს. რა იყო ბონინკა? შეხაბარი. მოკლედ, სანამ გადავიწევდით მას, ისე მომეწონა ჩემი თავი, რომ გაჩვენეთ. ეხლა მივდივარ ჩემს პაწაწინა საქმეზე და მერე წავალ კარფურში. დღეს მინდა გავაკეთო ფუნჩოზა. თუ იქნება ის ლაფშა, ბრინჯის, ერთი ძიჯი რომ მაგ დარჩენილი, ბრინჯის ლაფშა თუ იქნება, ისა ესე გემრიელად და მშვენიერად გავაკეთებ ქათმით, ბულგარულებით, სტაფილოთ ვაიმე, ეს დილას პელმენი ვჭამე, უგემრიელესად აი ესე და ასე ჩემო ძვირფასებო და ჩემო კარგებო. მართლა კარგია სიცოცხლე. რა ლამაზია, მშვენიერია. მადლობა. აქ ჭინჭულების სახლებია სულ და მე და ევა რომ მოვდივართ ხოლმე, სულ აჩვენებ ხოლმე და მერე ისე დადის, რომ ფეხი არ დაადგას. და გზა დავგიოთ, ხე? აი ეს. სანაგვებამდე თავზე დავიხურე. დავიბანე და ღვთის წინ და ქარი რო რავი მაინც ვერ ვამტკივნდეს. როგორ საჭმელი მოვტანიათ. მე ვერ ვამტკივნდეს, მეთქი რომ მთელი დღე. ხო და ამიტომ. ასე. აი, მე და რაღაც ხმა გამოსცა და შევხტი. ზრაღებ. მე ხო მანქანები მოდიან პირდაპირ ჩემს პირდაპირ. აქ არის ის ლეგენდარული სასოსისე. ერთხელ ძალიან მინდა მივიდე. უბრალოდ მე მგონი მარტო კაცები დადიან და ერთხელ ლიკასთან ერთად მივალ რავი აბა. მაინტერესებს როგორია. ბოლოს და ბოლოს აქ ვცხოვრობ და ლეგენდარული სასოსისეა. 1900 რაღაც წელია მუშაობს და აი მე თავშეკაცე ამიცივდა. რაღაც არის კარგი. ოღონდ ეს შეხედავით პატარა კარფურია და აქ არ დავდივარ ხოლმე. მაღაზიაში მინდოდა. ვიყავი რამე ის სპორტული შარვალი მინდა შავი ფერის მუქი ორი ცალი, მაგრამ იმდენად საზიზღარე ხარისხია, რომ რა ვიცი, ხელი რომ მოვკიდე, არ ვერ ისუნთქებს ორგანიზმი და რო გავიზარდე, პატარაობაში არ ვაქცევდი ყურადღებას, მერე ეხლა მას რამეს ვერ ჩავიცვი. ეხლა კარფურში შევდივარ, რომ ვიყიდო ფუნჩოზასთვის მასალა, იმედი იქნება ყველაფერი. სარულად რაც ბავშვს უნდა. მერე წავიდეს ვნახოთ ფუნჩოზა თუ არის. აი ეს. ეს, იმიტომ რომ ეს ძალიან პატარა, ეს სხვანაირია. აი ეს. ეს მინდა. ასე. ეხლა გავაგრძელოთ გზა, ავიღოთ ქათმის ფილე და ბოსტნეული. მას რამდენი რამე მაქვს. ბონის ვიყიდე რაღაცა ძლები ხალხო. ძროხის ხორცისგან არის, რავი, აი ძვლის ფორმა აქვს, ოღონდ ისეთ პატარ წუნებია, ის არ იყო თეთრი რაც ძენზე მქონდა. ხო და ვნახოთ ერთი. როგორ მოეწონება ბონიტას. მე თუ ჩამომწყდა მკლავი, ესე იგი გარეთ რო გამოვდივარ, ქარია. ამ შიგნით რო შევდივარ, ანუ შენობაში მცხება ამ ტანსაცმელში და ვიოფლები. არა, თხელი მაიკარა ზედა მაცვი. მერე რო გამოვდივარ გარეთ, გარეთ არის ისინი ქარი და ვიოფლები. და მერე რაღაცა. აჰა, ახლა რა ვიყიდე? ეს. ეს. ორი. ასე. აი ესა. ქახვი. ეს და ეს. всё, ჯერ მეტი არაფერი და ბონის ვიკიდე. ასე. ხო, ისე ძვიები ნახეთ როგორ ძვიები ხო. მას მე რო აჭამოთ ერთად და ვნახოთ აბა როგორ მოიწონება. всё. ეგა სულ. ბურთი მინდოდა ბონისი პატარა. რეზი ეს, მაგრამ არ იყო. დიდები იყო, დიდი ძაღლები რო დარბენებენ ხოლმე, ამას ყბა არ გაიღება იქამდე. ხო და არ უყიდე რა, ეს მაინც უყიდე. ისე ხო არ წამოვიდოდი. მოკლედ ხო მთელი დღე საშინო მეძინება. ჩემ გამომდინარე, რომ დავიძინეთ 3 საათზე ღამე. რა დატირის და ყური ნელ. იქიდან გამომდინარე, რომ 3 საათზე დავიძინეთ ღამე, მთელი დღე მეძინება და აი დილსაც ეხა ვიდეოს ვაკეთებდი და რო ვლაპარაკობ, რამეს რო ვაკეთებ, რა ვიცი, აი მე მეძინება. ანუ მე ვარ ადამიანი, რომელსაც საერთოდ არ შეუძლია ძილის დანაკლისის ატანა რა. მე გარც ერთ ადამიანს არ შეუძლია და ყველაზე ცუდად მოქმედებს, მაგრამ მე ვგულისხმობ, აი სულ ცოტათიც რო დამაკლდეს ძილი, უკვე ქმელუნარიანობა მეკარგება ხოლმე. ფუ! I'm okay. ევი, მიდი აბა წადი ბონის ისინი მოიტანე. ძვალი რომ უყიდე, თუ მოეწონება. მიდი მომიტანე. მაგიდაზე დევს. მიდი, პარკით. სამზარეულოში. სამზარეულოში პატარა ძილებია, მიდი ბონისთვის მოიტანე. მიდი სამზარეულოში, მიდი ბონის. ადრე არის საყვარელი. Then I find it. ანდრია დაგეხმარა? I got me. ეს ბონისია. ბონი, მოდი. ბონი, ბონი, ბონი. ბონი! It's fine. Bonnie. ნახეთ როგორი პატარა ძვალია. აი! არა, არა, არა. გამოდი. უნდა ჭამოთ. ევა, თავი. არ მოეწონა. მოეწონა. ბონი, ეს შენია. შენია. პატარა გაგჭამე. არ უნდა. ფუნჯოზე კარგად ჩაყუმბარა, აბა? აა. არ უნდა. არა. მე დამსჯა ეს. უნდა. არა. არ უნდა. საერთოდ საჭმელად არ აღიქვავს. მოჭამო. საერთოდ არ აღიქვავს საჭმელად არ უნდა. არ უნდა საერთოდ არ უნდა. ეგ ფუნჩოზაა. ეს არის ფუნჩოზა. და დავანა უნდა აიგოს please. ა? აი, აი ჭამს, ნახე. ბონი, მიდი, come on, გადმოაგდო. აი, არ ჭამს. არ მოსწონს დე. არ მოსწონს. უნდა ხო და მოკლედ მთელი დღე მეძინება. ეხლაც მეძინება, მაგრამ აბა ვერ დავიძინებ, სანამ ეს ბავშვი არ მოინდომებს დაძინება. ეს კიდე არ მოინდომებს საღამომდე. ასე რომ კარგი ძილი საჭიროა, სტრესი შეიმცირეთ, ძილის დრო გაიზარდეთ. აი როგორ გაიზარდო ძილის დრო და ბავშვი გყავს.. უბრალოდ უნდა ადაპტირდე და უდედებირეებს არ ვუძლებთ. Don't Ian. No jam baby, no. ეს ბონისია, მუცელი გექი. მუცელი გეტკინება, ეს ბავშვების არ არის, ეს ბონისია. როგორ გამომხედა? უნდა? არ უნდა. ეს ხბობინა. მესამე ვიდეოს ვაკეთებ, ეს აქ იძინებს, სევა თამაშობს. ბონისთან მოაქვს სათამაშოები. აქ სადღაც მიაგდო ის პატარა წვალი ამან, არ შეჭამა.